რა განსაზღვრავს ადამიანის ნამდვილ მეს, შინაგანი სამყარო, სულიერი მდგომარეობა თუ ის, თუ როგორ გვიყურებენ სხვები, ანუ რამდენად ახდენს ადამიანის იდენტობის ფორმირებაზე გავლენას სხვების აღქმები და დამოკიდებულებები ჩვენს მიმართ. ეს არის ის ეგზისტენციალური კითხვები, რომელიც არის დასმული იაპონელი მწერლის წიგნში, რომელსაც ქვია სხვისი სახე, და რომლის ავტორიც გახლავთ იაპონელი გამოჩეული მწერალი კობო აბე, რომლის მთავარი გმირიც არის მეცნიერ ქიმიკოსი, რომელიც სახეს იზიანებს ერთ-ერთი ლაბორატორიული აფეთქების შედეგად. მას საშინლად უზიანდება სახე ღებულობს დამწვრობას სახეზე და ამის შემდეგ იწყება მისი კარდინალური ცვლილება პრინციპში ცხოვრებაში. ის თანდათან ატყობს, როგორ დისტანცირდება ადამიანები მის მიმართ, როგორ ერთგვარი ზიზღნარები, როგორც კეთროვანს ისე უყურებენ ზიზღნარები და შიშნარები დამოკიდებულებით და მზერით, არა მარტო სხვა ადამიანები, არამედ საკუთარი ცოლიც კი. ის პრაქტიკულად აცნობიერებს იმას, რომ საზოგადოებასთან მისასვლელი ბილიკი და კავშირი ურთიერთობის ხიდი პრინციპში გადის არა შინაგან სამყაროზე და სულიერ მდგომარეობაზე და იმაზე, თუ როგორი პიროვნება ხარ, არამედ იმაზე, თუ რა ჰაბიტუსის და რა გარეგნობის, რა ფორმის სახე გააჩნია პრინციპში ადამიანს. და ის ღებულობს განაწყვეტილებას, რომ დაამზადოს მალულად, ოჯახისგან მალულად სახის ადამიანის სახის ფორმის ნიღაბი და ამით ერთის მხრივ აღადგინოს ის ჩატეხილი ხიდი და კავშირები და მოახდინოს რეინტეგრაცია სოციუმთან და მეორეს მხრივ შურიც იძიოს იმ ადამიანებს და პირველ რიგში ოჯახის წევრზე, ცოლზე, რომელიც გახდა გულგრილი ამ სახის დაზიანების შემდეგ. და ის ამზადებს ამ ნიღაბს და ცდილობს, რომ როგორც სხვა პიროვნება, ისე გაეცნოს თავის ცოლს, გააღბას მასთან რომანი და შემდეგ ამხილოს ღალატში. ასე უნდა, რომ რაღაც თვალსაზრისით სამაგიერო გადაუხადოს თავის ცოლს იმ გულგრილი დამოკიდებულების ჩამოყალიბების გამო, რაც მას სახის დაკარგვის შემდეგ გაუჩნდა. ეს არის შინაგანი მონოლოგი, პრინციპში თვითრეფლექსიის მთელი ეს კასკადი ამ წიგნში, რომელსაც ავტორი გვთავაზობს ადამიანზე, რომელიც ცდილობს რაღაც თვალსაზრისით სხვისი სახის და ნიღბის მორგებას და თუ რა კონფლიქტი, შინაგანი კონფლიქტი ჩნდება ამ ადამიანის სულში მას შემდეგ, რაც ის სხვისი სახის უკან იმალება. როგორ ხდება პრინციპში ის ახალი ნიღაბი და ახალი სახე მისი სულის და ფსიქიკის ტრანსფორმაციის მიზეზი. და პრაქტიკულად აქ როგორ უჩნდება ადამიანს ბოროტი ზრახვები და ცდუნებები მას შემდეგ, რაც მას აქვს იმის ფუფუნება, რომ თავისი ნამდვილი სახე სხვისი სახის უკან დამალოს. ეს ყველაფერი არის აღწერილი ამ წიგნში და როგორ შეიძლება ნიღაბი გახდეს პრინციპში წარმმართველი ძალა ამ ადამიანის. და აქ პრაქტიკულად უჭირს იმის გარჩევა მთავარ გმირს, რომელია მისი ნამდვილი ბუნება და სახე. ის, რომელიც ნიღბის მორგებამდე იყო, თუ ის, რომელიც ნიღბის მორგების შემდეგ გახდა. ანუ ნიღაბი აქ შეიძლება ითქვას პრაქტიკულად არის არა საშუალება დამალოს საკუთარი ბუნება და სახე ადამიანმა, არამედ აქ პირიქით ააშკარავს მის ნამდვილ სახეს და ბუნებას ეს ნიღაბი. ეს არის რომანი, გაფრთხილება პრინციპში იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც რაღაც თვალსაზრისით ცდილობენ საკუთარი კომპლექსების თუ მარტოსულობის შეფუთვას, რაღაც ახალი როლის და ხელოვნური იმიჯის მორგებით, ეს სოციალურ ქსელებში იქნება, სოციალურ მედიაში იქნება თუ ასე შემდეგ და ამ ახალი როლის მორგებით, როგორ შეიძლება ადამიანი პრაქტიკულად ადამიანმა გაანადგუროს თავისი უნიკალური და თავისი ავთენტური სახე და ბუნება. სწორედ ამაზეა ეს წიგნი და ამაზე აფრთხილებს მწერალი მკითხვას. ტრაგიკული წიგნია შეიძლება ითქვას, თუმცა არის გაფრთხილება რომანი იმაზე, თუ მართლა როგორ შეიძლება ადამიანმა დაკარგოს საკუთარი ავთენტური სახე და ბუნება იმის მცდელობით, რომ მან რაღაცა ახალი როლი, იმისთვის რომ საზოგადოებრივი სტანდარტები დააკმაყოფილოს, ახალი როლი და ხელოვნური იმიჯი მორგებას სცადოს. შესანიშნავი წიგნია, შესანიშნავი ავტორი, ბევრი კარგი სხვა წიგნიც აქვს,
კობო აბეს, რომელიც გამორჩეული ლიტერატურული შედევრებია, შეიძლება ითქვას, ეს იქნება ქალი ქვიშაში თუ სხვა, რომლებიც ადამიანი 5 თუ სხვა ბევრი დამწვარი რუკა და ასე შემდეგ, რომელიც ამ ავტორს გააჩნია, მოკლედ წყინვალე ავტორია და ყველას, ვისაც არა გაქვთ წაკითხული ეს წიგნი, გირჩევთ რომ გაეცნოთ ამ შესანიშნავ ავტორს და ბოლოს თუ მოგწონთ ვიდეოს განხილვის, წიგნების განხილვის ჩემებული ვერსია, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი, რომ შემდეგში კიდევ გქონდეთ ვთომა სხვა საინტერესო წიგნების ნახვის.